ცოტახნის წინ ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი თემურ ჩუბინიძე ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის მიწვევით ქალაქ თბილისში იმყოფებოდა, სადაც ტყიბულის მუნიციპალიტეტი 2012-2013 წლებში საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფისათვის დააჯილდოვეს. საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობისთვის ასევე დაჯილდოვდა ყვარლისა და დმანისის მუნიციპალიტეტები და რამდენიმე სამინისტრო. სასტუმრო ივერიაბლუში გამართულ ღონისძიებას პრესისა და ტელევიზიის წარმომადგენლები და პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილიც ესწრებოდა. Სამი მუნიციპალიტეტი იყო დაჯილდოებული, ერთ-ერთი იყო დმანისი, ყვარელი და ტყიბული. მათ შორის ჩვენ ტყიბული. Ну, а თქვა უნდა ეს სასიამოვნო ფაქტია, პრემიერ-მინისტრი თვალწინ გასაღებდა რიგით მოქალაქეს, რომელიც გადასახადებია და რომელიც გადასახადებითაც ბიუჯეტი ივსება, მას უნდა ქონდეს ყველანაირი უფლება იმისა, რომ მოსთხოვოს საჯარო სამსახურის ხელმძღვანელს თუ მის მოადგილეს თუ დაწესებულების უფროს მიიღოს მისთვის საჭირო ინფორმაცია. როგორც ჩანს, აი ამ საკითხში ერთ-ერთი გამორჩეული ალბათ ტყიბულის მუნიციპალიტეტის აღმოჩნდა და დაჯილდებული იქნება საზეიმო ვითარებაში. ასე რომ ასე გაგრძელდება ეს ურთიერთობა მოსახლეობასთან. მე კიდე ერთხელ მინდა მოუწოდო თვითონ საზოგადოებას ჩვენსას, 1000 ყურმოკრული ჭორები დადის, ვისაც არ ეზარება, ასაც უნდა იმას საუბრობს, რა თქმა უნდა, უმრავლესობა შეიძლება არაარგუმენტირებულია, უსაფუძვლოა. შეიძლება პირიქითაც ხდებოდეს, რომ საფუძვლიანია, ამიტომ როცა ჭირდება მოქალაქეს დაწმოდეს ობიექტურობაში ინფორმაციის, აუცილებელია მოგმართოს მან წერილობით, ჩვენ მას ყველა სახის ინფორმაციას მისცემთ, რომელიც მას აინტერესებს.